გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. Salmebit megobrebo, zogierti istorikosi aretan khmeba jamta amxtserlebis chanazerebs. Da es istorikosebi ambomen ro didgoris velze mtris lashkris raodenoba 400000 ver iknebodao. Ar qopilao da eso zalyan gabukhebuliao. Nu me piradat 18-ma tebervalma damarzmuna ro gabukhebuli ki ara. Zalyan shemtsirebulia jamta amxtserlebis es monatseme, imitoro ეგენი 600-ი 700-ი იქნებოდნენ რა. კი, უფრო მეტიც. მე მგონია რომ ვეფხისტყაოსნის სტრიქონი კაცი კაცსა შემოვტყორცნე, ცხენ კაცისა დავდგი გორი დოკუმენტურ ფაქტებზია დაფუძნებული. რა? 18-ში ეგრე არ მოხდა? ან ის ვახტანგ გორგასალიო 32 კილოგრამიან ხმალს აქნევდაო. რა? ვერ გააქნევდა? Sekhudo ra 32 kilogramze meti ar ari? Veraknia meravma aketikit. Mogesalmebit kidev ertkhel, megoprebo shesavali minoda gamaketebina. Es ra iqo khalkho. Amagari dghe gaguitenda, esegi Ilia ebzola, eoma, rasats khvia, ai eoma mozinaamdeges da gaimarjva. Tualishulma ki ekaifa mozinaamdeges da mains gaimarjva. Kilotsav qvelas. პირველი ქართული კამარი UFC-ში დაიდო ძმო. ახლა ბრძოლების პერიპეტიებს შევეხოთ. მოკლედ, დვალიშვილმა ისე დღეში ჩააგდო ეს სეხუდო. მგონი პირველი ადამიანი იყო დედამიწაზე სეხუდო ამერიკიდან მექსიკაში რო გაიპარა. ძალიან მაგარი იყო, ბრავო მერაბ, ჯიგარი ხარ, სხვათა შორის ამ ბრძოლას მარკ ზუკერბერგი ესწრებოდა და გულშემატკივრობდა ჩვენ ქართველს და ბოლოს მერაბმა ხელიც ჩამოართვა. ნამდვილი ვანელია რა. ესე იგი, ერთ რაუნდში კიდეც გაიმარჯვა და ამ გამარჯვების ვიდეოც დაბუსტა. აბა, ბრძოლას ესწრებოდა ასევე UFC-ს მებრძოლი შონ ომალი. რომელმაც განაცხადა, რომ დვალიშვილი არ არის ძლიერიო, სეხუდომ კინაღამ დაანოკაუტაო. რა ვიცი ახლა, ну აი შონ ომალის ამაზე რა პასუხი გავცე? ეს კინებაც აღარ მინდა მომბეზდა კულტურულად ხელ ვუმღერებ. ომალი ომალი მალი ბლუ ომალი ბლუ ომალი ომალი მალი ბლუ ომალი ბლუ ტატირა დარა ტიტანტა ომალი ტატარა ტიბა დიდუ ომალი გოდი გავერთე ცოტა ახლა რაც შეეხება ილიას და ვოლკანოვსკის ბრძოლას. მე ვიცოდი რომ ილია მოიგებდა. ამ ბიჭმა შეძლო, რა შეძლო ხალხო, ხო მოიგო ეს ერთიკა. უმაგრესი, მაგრამ რეალის და ბარსას ფეხბურთელები გააერთიანა ხალხო. აა ვოლკანოვსკის სახეს ვერ გაუერთიანებ და სხვათა შორის ბატონმა ვოლკანოვსკიმ ბრძოლის შემდეგ განაცხადა რომ კიდე მინდა ილიასთან ჩხუბი და ქამრის დაბრუნებაო. იცით რა გავახსენდა? აი ბავშვები რო ჯეირანს თამაშობენ ხოლმე რა და წაგებული რო ეუნება. ორამდე იყო, ორამდე კიდე ვითამაშოთო. კიდე რო წააგებს და სამამდე იყო, სამამდე კი 100 ალექსენის საქმე მგონი. კი. ახლა გადავიდეთ მთავარ სათქმელზე. როგორც იცით, წინა გადაცემაში ხო ვთქვი მე? ნახეთ, კრიშტიანო რონალდუმ ბრძოლის წინ ვოლკანოვსკის დაუწერა წინ გამარჯვებისკენო, წინ ჩემპიონო. მე რა ვთქვი წინა გადაცემაში, რომ დაგპირდით, რომ ილია რომ მოიგებს, რონალდოს უნდა დავცინოთ ხო? ხო, ხო და მე სიტყვას ყოველთვის ვასწრულებ. დავიწყე.
Kristianu, megamov tuhle da agmovacine, ekşeni Volkanovski, cinam deni khani iqo oktagonze, aym soplios chempionatze Marokostan, shero mindorze iqavi zustat im deni khani. Akve vafiksireb, ro areçqinos aravis Cristiano Ronaldo aris qvela drois ert-ertis sauketeso fegmurteli. Kho, me marto Ronaldos ki ar davtsini. Shekhedet rogori obyekturi var? Nakhet? Nakhet? Ay, momisminet. Amdeni sikharulis shemdeg ragatsa geçqinebao da aha, Napoli shekhvda Barcelonas. Ra vitsi, ra vtkva. Ranair gunda tiktsa bicho es Napoli da. Eseti Barcelona rogols gagitans. Anes Barcelona ra gundia bicho eseti Napoli rogols gagitans. A Kuaras şetsulaze, ra vtkva ekha. Me qoveltvis minda ro kuara 90 tsuti itamashos, ra tkma unda. Magram ak ragatsnairat, ai ver gaubrazdi. 68 tsutze shetsvales kuara da. Bicho ver gaubrazdi, imito rom tsrtneli shetsvales 22 tsutze. Khod es tsrtneli 100-ze ariqo, me mgoni arts itsoda win-win iqo. Khod vis dainakha pirveli shetsvala. Khod da, nu ver gaubrazdi jer da. ვაცალოთ კაცო კალცო კალცო კალცონას ნაირები მყავს ნაგინები მაცალეთ ცოტა ხარ ვაცალოთ ამ ბიჭს ეგება რაშუება ხო 100-ზე არისო ჯერ თამაშები არის კიდე წინ გადავიდეთ სხვა თემებზე ევროპის ჩემპიონატი გამართა ძალოსნობაში ჩვენი ლაშა ტალახაძე ნუ სამწუხაროდ ვერ გავიდა ტრავმის გამო შესაბამისად ჩემპიონი გახდა ვარაზდატ ლალაიანი მაგრამ ნახეთ ბიჭო ლაშა რა მაგარი კაცია რა აი, ხო, გადის და საქართველოს ახარებს, ვერ გავიდა და სომხეთი გაახარა. მაინც რა ეს აი ჰაოსი და ქართლოსია. ნები იყვნენ რა. და ბოლოს ძალიან მაგარი დღე იყო ხალხო ეს 18 თებერვალი ხო UFC-ში ხო რაც მოხდა. ეს გივი მაჭარაშვილი თავისუფალ ჭიდაობაში ევროპის ჩემპიონი იყო. სულამანიძემ ბაქოს გრან სლემზე ოქრო აი. ქვენ გაიხარეთ, ბიჭო, აი ისეთი გახარებული ვარ რომ ვერაფერს ვერ ვამბობ რა. მე ვიტყვი ძალიან დავიღალე და გაღიზიანებული ვარ. დაამპირდი რომ მარტამდე აღარ შემაწუხებ. ო, ალაპარაკტა ბიჭი. ჩემი ღვიძლია. რა ვიცი ხა, ხო მარტამდე რა ვიცი, რომ მოიგოს კიდე ვიღაცამ რაღაცა რა უქნა. სად წავიდე მე, სად გამოვყო თავი? კარგი, მაგრამ პირდები, რომ შეძლებიც დაგვარათ მარტამდე არ დავლებ. ამას მე მგონი ცოტა ბილი რუბინი აკლია რა. ხო. თქვენ კი გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი და იქ სხვათა შორის არის ჩამონათვალი ჰეპატოპროტექტორების. რაც ასე ვთქვათ, ხო. ანუ იქ არის კიდე აირების. Მე შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია კომპანია Leaderbet-ი. დიდი მადლობა Leaderbet-ს. Ნუ ხა მოგეხსენებათ რომ ვტრიალებთ რა თქმა უნდა ამ გამარჯვებების გარშემო მერაბდვალიშვილი ილია თოფურია უამრავი ვიდეო გავრცელდა ხო სოციალურ ქსელებში სხვადასხვანაირად კოლაჟები ვიდეოები ზოგს მუსიკა ადევს ზოგს გრუხუნი ადევს იქ იუმორითაც არის სერიოზულადაც არის მოკლედ მთელი მსოფლიო ამაზე საუბრობს აი ასე გაგვითქვეს სახელი ამ მაგარმა ბიჭებმა ჩვენს გადავწყვიტეთ რომ არ ჩამოვრჩეთ მსოფლიოს იმიტომ რომ ხა მსოფლიო გვიყურებს ჩვენ ხო ეგრე ხო არ არის და რაღაცა მოვამზადეთ ჩვენებურად როგორც იტყვიან ზემო იმერეთში ჩვენებურად მოვამზადეთ ვიდეო ქუბები და გთავაზობთ ახლა სპორტულ ვიდეო ქუბებს. ვანელი შედის ბაზარში. თხილი რა ვიცო, თხილი. შენ დათოიეს ბიჭი არა ხარო? შენთვის უფასოა. ცოტას ვერ დამიკლებო. სტრიკონს წერ შუაღამე იწვის დნება. აა გაუპირდა რა. თითო თითო რა გასუქებულა მაგის კაცი. აა დაგხვდა რა გასაუგვილო იო. აგა
Orjel gamzarsve sube makhanidan sapure amatsanes. Rai mot bicho lasogashi vartu 90-ianebis nakhalogashi vart. Ikar damiketia mashin makhana, imtor arqavda da lasopetats. Titkos uro damkres tavshi, titkos papachemi tskhonda 1000 surnelovan shvavshi balaghs kalisuni khonda. Me nakhevari zali davartqi. Agera khalkhi da kitkhet. Şepitse. Pitsa var. Agutse. Moglet megobrebo, akhla UFC-shi rats moxta, qualam chemze kargat itsit. Albat isits gaxsovt, sad moxta amis tsinastar metqveleba pirlvat. Ay akqavda Ladonatsulshvili romelmats es qualaferd ert raundchi atsta mkholot ert raundchi moglet chvens bichebs ulotsav merapsats iliasats svanairat vers tsarmogvedgina gavtselda aseve video sotsialur kselebshi rogor komagobs tavis shvili shvils ilias babua zalyan magari amaghelvebeli da martlats ai ნაღდი ქართული ვიდეოა და ნაღდი ქართული სულისკვეთებაა და ემოციები და სწორედ რომ აი ეს ბაბუა ყავს დღეს სტუმრად ბატონი იუზა კერესელიძე. მოგესალმებით ბატონო იუზა, როგორ ძანდებით? არა გიშავს, თქვენ ხომ კარგად? მადლობა, კარგად. დღევანდელ საქართველოში მარტო თქვენი იუმორი თუ მოარჩენს ქართველ ხალხს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დანარჩენ ისინი მეტი ბაი და დიდი მადლობა. არა, ჩემი იუმორი და ილიას მუშტი. დაგხვდები ბატონო და დაძალეთ, გესალმები, გენაცვალე. აბა, რაღაცა გაქვთ მოტანილი ახლა მე. კი, ბატონო ვოთარ, ვეცადი ამ ცოტა არ იყოს ყოველდღიურად 2-3 ტელევიზიაში და რადიო გადაცემებში ვარ და ეჭვის არ მევარება. ახლა დიახ, პატარა რაღაცა მოიტანე მაინც ილიას ბავშობა რო გაგვახსენოს და მინდა აქედან. აჰა, ეს ის ემოციებია რაც ახლობლებმა მე და ჩემმა მძახავდა, აი განვიცეთ სულიად ახლოს აგერ. აჰა, აა ეს ვიდე ეს დაბა ის ის ხარი მეორე ეს როგორ ვაჯიშობდნენ ესპანეთში ილია და მისი ძმა ბატონი ალექსანდრე თოფურია ერთი წლით არის უფროსი ილიაზე. ა ბატონო, ეს ბატონო სოფლიოში ცნობილი არნოლდ შვარცნეგერი და ილია თოფურია და მისი ძმა ბარსელონაში 2014 წელს ტურნირი მეიგო ამ მორმა თოფურიამ, ილიამ და სანდრომ და ჩამოვიდა შვარცნეგერი. მიყავდა. ხო და სხვათა შორის შვარცნეგერმა უთხრა, აი თუ ჩანს. ეს ილია არის კიდევ ეს რაც ახლა მოხდა ოჯახში. პატარა ილია საღაც სკოლაში შედიოდა. სუ პატარა ილია თოფურია. ა ბატონო, ახლა კამარი აქვს? და რა პატარა იყო? ეს ილია და მისი დედმამიშვილები, ორი და ილია და სანდრო. და ეს მისი ბაბუა მე ვარ. აჰა. აქ უფრო ახალგაზრდა ხართ. მე მგონი კი. მაგრამ ძალიან შეცვლილიც არ ხართ, ბატონო იუზა. აი ნახეთ. არა, კარგი ცხოვრება მაქვს ამ დევნილობაში, მაინც სოხუმელი კაცი ვარ და. ვიცით. ხო და არამიშას. აა, ხო ხედავთ. მადლობა. მოკლედ აქ ახლა ის იყოს და მე ამას ისევ მოგართმევთ. აქ იყოს ცოტა. კარგი, ახლა დავიწყოთ ნელ-ნელა ვისაუბროთ. თქვენზე ბედნიერი ვიყო ვინმე 18 თებერვალს საქართველოში, როგორ გონიათ? ქართველიერი. ქართველიერი. ანუ ჩვენც ისევე გჯერათ თქვენ, ხო რო ჩვენც ისევე გაგვეხარდა როგორც ნოფანტული ქართველები დედამიწაზე. ყველა კუთხეში და ყველა იმაში რო ცხოვრობენ. ჯერჯერობით კოსმოსისკენ გზა დახურული გვაქვს და რა ვიცი. მაგრამ იმედია ავითვისებ.
Albat. Kosmosdan avit. Tasi imedi tsqovrobso da. Me absoluturat getankhvebit ro ai es emotsiebi rats am videoshi aras tkuentan ojakhshi iqo qvelgan es xteboda imito ro axa modi simartle vtkvat axa marto tkueni ar iqo ilia imdilas. Ara. Kheli sakartvelosi da mimbofantuli kartvelebis iqo namdvila. Marto tkueni namdvilat ar iqo. Da aseve vitqvi ro espanelebits komagobden. Раслабарагот როგორ როგორც ჩვენ კი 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 ესპანელა მე მგონი გერმანელებიც გომაგობდნენ რა გაუშვი თუ აქეთა დაბადებული ბათლა გერმანელები თავში ირტყავდნენ ხელს მაგ თუ არ მეთქვას მიუხედავად იმისა თავის ნების წამოვიდნენ სამშობლოს სიყვარულით ოჯახი და მე ვიტყვი გერმანელები მოთქვი დადგება ეს დრო თქვა თქვენით რო იამაყებს თელის ქართველი ერი და სოფლიო აი მაშინ მიხვდებიან რა გაუშვეს აქეთამდე. ო, მიხვდნენ, მიხვდნენ, დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ მეც რომ მიხვდნენ. ო, და ესპანელები ასე უკეთებენ გერმანელებს, ე? აიო, ეს ქართველი ბიჭიო, ჩვენთან რომ გავზარდეთო, აჰა, როგორი მაგარიაო. კარგი, სანამ ჩხუბი დაიწყებოდა, როგორ ემზადებოდა რა? თქვენ ახლა უფრო გეცოდინებათ ჩვენზე მეტი. საერთოდ, ბატონო ოთარ, ყველა წარმატებას სპორტშია, ხელოვნებაშია უბრალო რაც არ უნდა ევიღოთ მუშის სამსახურიც კი თუ გულით არ კეთდება ის საქმე არ გამოდის. რა თქმა უნდა. ხო და ეს ისეთია ორივე ძმები, რასაც აკეთებდნენ ბავშვობიდან, აკეთებდნენ სულით და გულით. ახლა როგორ არის ველოსიპედის ის გზები გერმანიაში მოწყობილი, თქვენს მოგეხსენება და ალბათ ბევრი ნამყოფი იქნებით. ისეთი ის არის სკვერები ძალიან და ხშირად გამყავდა ბავშვები ჰაერზე, სუფთა ჰაერზე. ერთხელ მედაილია წავედით, მახსოვს. იქ ცხენების ფირმა აქვს ოჯახებში, იმას იყენებენ ბავშვებისათვის. იპოთერაპია, კი. კი, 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 იპოთერაპია, კი ბატონო, ძალიან პოპულარულია, ძალიან ეფექტურია. ძალიან პოპულარულია მართლა და ძალიან შემაყვარა ამ იმან და წავიყვანე იქ და ნახეთ ეს ყველაფერი, მოვდივარ გზაზე, სადღაც 17-20 კილომეტრი ვარ წასული საცხოვრებელი ადგილიდან. შესვენება ხო არ გინდა, ვიხედე იმანყვება ბავში პატარა ველოსიპედით, რა თქმა უნდა და წადი ბაბუ, მოვდივარ, წადი ბაბუ, ახლა 20 კილომეტრი პატარა არ არის, 4-5 წლის დაახლოებით. არა, წავალ. მოდიოდა, მოდიოდა და ასეთი შემართებით იყო ცხოვრებაში რა. ო, მართალია. აი მე მივიდა. კი ბატონო, კი ბატონო. რუსთავში რო ჩამოვიდნენ, სადღაც 7 წლის კი იყო ორივე ძმები და მშობლები წასული იყვნენ მაშინ. ესპანეთში საქმეების მოსაგვარებლად რა, მომავალი ცხოვრება როგორ შეეხნა და როგორც ყველა ქართველი დღეს ბევრი უმრავლესობა გადახვეწილია დედამიწის ყველა ზურზე მიმოფანტულიდან. ბებია და ჩემთან იყვნენ ძირითადად. მაგათ სახლში მივდიოდით. მერია მეუღლე რუსთავის მერიაში მუშაობდა, იშვიათად ჰქონდა დრო და 600 კვადრატული მეტრო. ყველანაირი სხალი, ვაშლი, კლიავი, პროწეულები ჰქონდათ ეზოში. ბავშვები ახლა საფხურში როგორი სიცხეები ისის განსაკუთრებით რუსთავში. დილას ვაყენებდი ხოლმე როგორც გათენდებოდა. რაღაცა მინდოდა რა შრომა, შრომა, რაღაცა უნდა მენახა რომ ბავშვებს ემუშავნათ რა და შემეჩვია შრომისათვის. ეზოში ხან ბალახი წამოიზრდებოდა, იმის მოპუტვა ბოსტანი ჰქონდათ, აგერ ბროწეულები ჰქონდათ, რაღაც ყველაფერი და ამას ვაჩვევდი. მერე ბაბუ შუადღისას დაისვენეთ და ბოჭკები ჰქონდათ ბაბუამისის, მამის დატოვებული 300 ლიტრიანი და 100-იანი და იმაში დაგროვებული წყალით ჩახტებოდნენ და ის იყო ამათი ავზი ეგრეთ წოდებული. გრილდებოდნენ. ო. მერე იყო შემთხვევა, რომ ავტოფარეხის თავზე იყო ქვეყნის ეს ჯართი და ის დაგროვილი წლების მანძილზე და ვერ იყენებდა ხო ოჯახი უკვე ხობები გასაკეთებული ჰქონდათ ყველაფერი და დაიწყეს ამათი ჩამოტანა. ხანდახან მე ვერ შევამჩნიე პირველად და მე ტაჭკა გაუფუჭდათ გზაზე. ხო და ისევე ჩემთან გამოიხსნენ. სადიღა რასაკეთებდი თქვა და კი ყვერთი 9 კილომეტრამდე გასატანი ის ეგრეთ წოდებული სტამბულის ბაზარი ეს და იქ უნდა პირადობა მინდა ვის იმათქია
შენიო თქვენო აბა საიდან მეიტენ თუ ეს ჯართიო სადმე ხო არ მოგიპარია თუ არამე იმა თუ თქვიათი რომ მეიტენ ავდეი გავიკეცი პირადობა მეიტანი არა მეთქი ჩვენი სახლიდან ნაგროვებია ძლების მანძილზე და მერე ახლა ახსენდება ხოლმე რა ისე უსრულებდი რა ყველაფერს ბავშვს მეგობრები მოვიდოდნენ ხოლმე თავის ტოლა ბიჭები იმიტომ რომ ვიცი ახლა გაიზდებიან ისი მომავალთაობა და ისე მაინც გამიხსენებენ მეთქი რაღაცა დავანახე ფაზაშორის აი შრომას ვაჩვევდიო და ინტერვიუში ამბობს ილია აი ამ ბოლო დროს გავრცელდა ეს მისი ინტერვიუ რომ შრომის გარეშე არაფერი არ მოდისო რა და თუ მოინდომებო და იშრომებო ყველაფერს მიაღწეო და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია ახალგაზრდებისთვის და დამწყები სპორტსმენებისთვის მაგრამ მე უფრო რა მაინტერესებს როგორ აღნიშნეთ ეგ ამბავი დაიძინეთ და მე საღამოს თუ ეგრევე დალევა დაიწყეთ აიმე მინდა იძინა ბატონო ვოთარ იმ საღამოს მისრას დაგვაძინებდა მაგრამ ახლაც არ მძინავს სიმართლე ღამის 2 საათზე წყდება რა მოლოცვები და ამბები ზოგი საიდან ზოგი საიდან და ღამის და მე 2-ის მერე საღაცა 6-ამდე ახლა ვეღარ ბედავენ რა იმას და ჩემი გარაჟი ღია მაქვს ახლა ღვინოს ჩემით ვაყენებ ხოლმე ხო კარგია პატარა ამბიჭებისათვის მაგრამ ჩემია ბაბუ 7 წლის არის შენ რო დაიბადე მის მერია და ვეხვეწები ხოლმე ლაშაგურულთან მეგობრობენ ბავშვობიდან გაიზარდნენ ერთხელ ცნობილი ერთ-ერთი ჩვენი წარმომადგენელი მოკრივე ხო ერთად იზრდებოდნენ ხო და ახლაც როდესაც ესენი ჩამოვლენ ლაშაღ ძირთად რუსთავში არის ხოლმე 6 ოთახიანი ბინა მაქვს და 2 ოთახი მაგათვის მაქვს ხოლმე განკუთვნილი ასე რომ მემსახურები სპორტს ჯერჯერობის არავშემი მაგარია აი ისე აი როგორი ემოცია ხა ნახეთ როდესაც შენი ოჯახის წევრი ხო ასე გამოდის მაგალითად ფეხბურთელია, კალათბურთელია, ჯუდოისტია, ზალოსანია, რა თქმა უნდა ნერვიულობ, რა თქმა უნდა ყველაფერს იქ თან ტრავმა არ მიიღოს, თან მოიგოს, გოლი გაიტანოს, წონა აწიოს, მაგრამ აქ მგონია რომ კიდე ემატება ის რომ აქ სერიოზული ამბავი მიდის და პლუს უკვე მოგებაზე ხო ფიქრობ, მაგრამ თან იმაზეც ფიქრობ რომ რამე სერიოზული ტრავმა არ მიიღოს, დარტყმა არ მიიღოს აი ეს როგორი ემოციაა? ბატონო ვოთარ, ვერავინ ვერ გაჭვირდავს 100%-ით ვერ გათვლის. ძალიან ძნელი გასათვლელია. ამიტომ მე შეხედულების მიხედვით 1%-ს ყოველთვის ვაკლებ. აჰა, 1%. 99. ყველაზე მეტად აი როდის თუ გახსოვთ, აი როდის დაიძაბეთ, როდის შეგეშინდათ, როდის ინერვიულეთ რომ აი ილიას ბზოლაზე ახლა ბოლო ბზოლაა საუბარი. თუნდაც ბოლო ბზოლაზე კი ბატონო. ყველაზე ძალიან დავიძაბე, ეგ კორონა გადაიტანა ილიამაც. დიახ. ხო და უკვე ამებნა ხოლმე ვისთან ქონდა შეხვედრა. კორონის მერე ილიას გაუჭირდა ბზოლა. კორონის მერე. კი. ეს ბზოლა გაუჭირდა მე რაც მახსოვს, ხო? კოვიდის მერე, მაგრამ შევიდა ფორმაში. და ილია უკვე კი. მე მგონი მაგ ბზოლაზე ამბობ. ხო, ეს ბზოლა ზუსტად და მე წამოდგა ილია, ცოტა მოიკრიბა ძალები და იმას გაუკეთა რაც ეკუთვნოდა. კი, გაუკეთა. როგორც ეკუთვნოდა. ისე გაუკეთა. ისა, ახლა მითხარით ილიამ პირველი რა გითხრათ რომ ესაუბრეთ? ტელეფონით ესაუბრეთ პირველად, ხო? ხო, აქ ვიყავი ბინაში ეგრესოდებული შაშკინის სახსრო უძახი ამ ქუჩაზე. ჩემ გოგოსა კვადრატი კვადრატი ჩემ სიზეს უფრო სწორად იქ. ოპერის გვერდზე ცხოვრობენ პიტაპი და იქ რემონტია ახლა ის ისტორიული ის არისა და მე იქ გადავლენ ისევე. ხო და იქ ვიყავი. პრო თალიბს ნახეთ და რას გეუნებათ ხო და იქ არის კადრებში დიდი ის რო არის იქ მაშინ და ხო შეგისრულე ბაბუ ხო და ვიტორო ნათქვამი მქონდა მე ილია ვოლკანოვსკის ქამარს რო შენ წელზე დავინახავ ბაბუ მეთქი მე მაშინ გარანტირებულად კიდე 1-10 წელი 15 ვიცხოვრე მეთქი 74 წლის ვარ ამჟამად და ეს სიტყვები მითხრა მეტი ახლა შემოსეული ხო? ხო შეგისრულე ბაბუ. მართალია, ეს ისეთი ემოცია იყო რომ თქვენ კი არა, მე მგონი ყველას გაგვიხანგძლივა. ყველას გაგვიხანგძლივა სიცოცხლე საქართველოში. სულ ყველას ეს იმდენად დადებითი ემოციები მოიტანა. ერთსაც დავამატებ ბატონო. ორი დავამატეთ ბატონო იუზა. თქვენ ხა ისე გაგვახარა თქვენ მომი. თუ გინდა მოდი თქვენ წაიყვანეთ გადაცემა.
Madova, didi madova. Tvoj tsaiqvanes. 81 წლის 1981 წლის 13 მაისი გამახსენდა. ო. თბილისის რო გადავხედე და გავიარე და საქართველოს ხალხის შემართებას რო თბილისშიც ააძე თან. ვაიმე, ეს რო ნახე და ერთი უნდა დავამატო ზუსტად კარგად ჩდება ამ საკითხებში. აფხაზის ოჯახში ცხოვრობდი სოხუმის ვაგზალთან ის სადგური სადგურთან ახლოს ხო და აფხაზების ოჯახში დაგირევებული ჰქონდა იმ მომენტისათვის აშუბების სახლში ცხოვრობდი წარმოშობით ოჩამჩირის რაიონიდან იყო ეს ოჯახი კერძო სახლი ჰქონდა და იმათონ ცხოვრობდი ერთი 5-6 წელი მონიდან როგორ ვეხუტებოდით ერთმანეთს ერთ ვიტალი დარასელიას მეორე ბურთი რო გავიდა ესე იგი ასე გამოვდა თელი ქუჩები თელი ესა და მე იმ ოჯახზე მაქვს საუბარი აშუბების ოჯახზე ვეხუტებოდით ერთმანეთს ულოცავდით ერთმანეთსა და ეს იყო დიდი გამარჯვება მაგრამ მის მერე როგორც მოგეხსენებათ დღესაც რასაკეთებს უკრაინაში ხო ეს გადავიტანეს საქართველოში გაივაჯიშეს ხელი ხო ახლა მაგ თემასაც მინდა შევეხო რომ თქვენზე გავიგეთ ჩვენ რომ რუსებს არ აძლევს ინტერვიუს İlya ki? İlya, ho. Me ya, ho. Me aç me. Ho, aç me. Aç me. Ho da, mere o da itke so magar gogu hep sakzavni yano. Jurnalist hep so, ra? Ho, ikne bo? Raga sada. Tkoyen tana sakzavni yano magar gogu hep. Tu marto İlya sta. Hani Gunter izgarda aravin arminakhi akhlar oiko gushitsin çempan. Mere. Ani Günter'i Germaneli ya. Germaneli guari ya. Germaneli guari ya. Kartveli gogoa. Sursa kartveli gogoa. Aha mitkharit İlyaze sul dadebit zev saubrov da. Tu gaubrazebi. Babu tu gaubrazebi ya. Odes mi? Ay gaubrazebul khart magra İlyaze. Ame tu gauketebi ya iseti. An bavshobashi ya. An ravitsi me. Ara. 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 Aha veriyor bir rot rahat ağa umaglas verbal zeyi kod kuamara az da bal şey arıyor. Aha. Şu asadam tavaş orisi kod simaglas tu da var nazile. Şu adam mu ama gibat onu. Aşk argi ya benim. Aklat kuti hepsi ne içi? Ti. Aşk gibi. Sağ ka. Kartuli, Germanuli, Espanuli, İngilizuli, Rusuli kuti ne içi? Gibat onu. Gibat onu. Megrulsa tu da umat hep. İçsiz megruli. Abaşı da ne ama magis çarmışov gibat onu. Aha. Sopeli kabana. Sopeli kabana. İkabe 2 kilometre. Ay sada Didi Konstantin'e da im saklandı Misuli. Didi Konstantin'e Zuelabaşaşı. Ho? Ho, kibat. Zuelabaşaşı da kabana ikoy. Anu megruli 6 ena çodnia. Tu rasquia, tu megrulia man tavari. Svatashori za. Rasquia tu Germanuls tu daumatebs itsis 6 da ise itsis megruli, kartuli, İngilizuri, İspanuri, Germanuli da ha me 6 iqos rusuli. Bitor moçileba tu dakçirdeba bolonde. Zevidan moatsilo. Kat kat kvauda. Tu maindamais. Tu maindamais 5 una vtkvat kholme. Rusuli moatsilos da. Megruli ras laparago. Davchevit megonia imis gareshe garati tskhorobs upro sakartvelo. Sakartvelo. Sakartvelo ki ara memgoni tevli efteli Evropa uketes. Mazali mzaldebit batono vol chota shevsi is begar gavbet Evropa. Ho. Ეს რა როგორ გეკადრებათ ეს მეგრული იმისი რეკორდი გამახსენდა რეკორდი მექსიკოში ოლიმპიადაზეო და სტადიონზეო როგორ შევაგინო ოკასო მეგრული რა ეც რა საიციან იმას მეგრული როგორ არის ცოდინება რას ლაპარაკობ მომიყევით რატო დაინტერესდა ამ სახეობით და როდის დაიწყო აქტიური ვარჯიში სიმართლე გითხრა 5 წლის იყო დიახ დაახლოებით Sandro ესე იგი 6 იყო გამოდის 4-5 წლის უბრალოდ ვერ გეტყვი. Მე რო ვარ ახლა 74 წლის ასაკში ასეთი კაცი იყო პირველი მწვრთნელი გერმანელი მაგათი. ორივე ძმების. ხო და მიმყავდა ბავშვები, მომყავდა ხან მამას, ხან დედას და მეც ხშირად მიწევდა ბავშვების გამოყვანა. ამ ბავშვებში ვხედავო, ამ ბიჭებში ისეთ შემართებასო თუ ამას ხელ შოუწყობთო და ეს ბავშვებიცო კიდევ ალბათ
გამოყვებიანო მშობლებს და ნათქვა მია ხო განა მარცხონ წრარასისა თუ ბუნებას არ უშველა ბუნებას ხედამო ბუნებას ხედავ გასაიენო ხო და მიაღწევენო და ზუსტად იმ კაცის აღარ სახელი მახსოვს აღარ გვარი მარა მახსოვს რომ ეს სიტყვები თქვა ეხა თქვენ როგორ გონიათ ქართველები ან პირიქით ესპანელები ქართველებზე ან ქართველები ესპანელებზე არ ეჭვიანობენ იმიტომ რომ ესპანელებსაც ჩვენ ერთად გაუხარდათ ეს ყველაფერი კი თან დროშა ესეთი აქვს რომ ნახევარი ესპანური ნახევარი ქართულია ახლა ტერიტორიით რო დავყოთ ელინოშა ძალიან პატარა იქნება ჩვენი მაგ კიდე კაი ვიცი რომ შუაზია გადაკეცილი ახლა თუ შევადარებთ პროპორციებით ძალიან ბევრი მოუწევს ესპანელებს აჰა განსაგებია ტერიტორიით ამიტომ მაგაზი არაფერს არ ვამბობ იმიტომ რომ იყოს ისე შუაშუაზე იყოს შუაშუაზე და იეჭვიანონ ერთმანეთზე გაეხარდეს ყველას მთელ მსოფლიოს გაეხარდეს რა თქმა უნდა ხო, კიდე აი დასაფასებელი ის არის რომ პრაქტიკულად თავის ცხოვრების უდიდესი ნაწილი გაატარა ევროპაში, ხო? ემიგრაციაში პრაქტიკულად, ხო? მაგრამ ეს თავის სამშობლო უყარს სიგიჟემდე შეყარებულია. ძალიან. ეს ოჯახის დამსახურება ალბათ არა? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ხო. ბაბუა და ოჯახი ცნობილი ზვიადისტები. დიახ. დიახ. იმიტომ რომ ზვიადი და მერაბი მოგვიკლა რუსეთმა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მე გეთანხმებით. არც ერთი მიტინგი არ მაქვს ასტანილი დაწყებული სოხუმის სანაპიროდან არც თბილისში. და ამას უნერ გავდით სულ, ანუ როგორ ახერხებდით რომ ევროპაში ეს სიყვარული გაუღივეთ და ახლა რუსთავში მაქვს დიდი მსოფლიო რუკა და ეს გამოჩენილია ყველაფერი და ატარაშვილი შვილები შაშკინის წინ რო ცხოვრობენ ამჟამად და ისე ოპერის გვერდზე მაგრამ იქ რემონტია თქო მოგახსენეთ დიახ დიახ ხო და ერთი 14 ის არის ახლა მეორე 8 წლის არის კერძო სკოლაში დადიან იქ ვიყო მაგრამ ხო და ეს რუკა რო ვაჩვენეთ ეს ის შეძნება ეს რუსეთია თქო უთხარი ადგენ და ის რო არის ჭიკარდები ჭიკარდებს რო უძახი ეს რა ქვია ახლა ზუსტად არის ჭიკარდი ჭიკარდი ზოგი არის პატარა ზოგი არის ცოტა დიდი და კარგად უნდა შეასოს შეიძლება პატარა ჩაქუჩის გამოიყენო აჰა გეკებიხეთ ერთ დროს სასახში არ ვარ და მე ვედი და ეს ჭიკარდებია დასობილი ამ სადაც რუსეთი არის აღმეჩნე ეს რატო თენი თქვა და ამან არ მოკლაო ემზარი ბიძიაო სოხუში ამ რუსებმაო და თელი საქართველოო ამათმაო შეხო მეუბნებოდი ხოლმე ამას მე და აი ასეთი რამე გამიკეთეს ახლა ახლას მაგ შენახული იმას არ ჩა ზუსტად ისე გაქვს შენახული ჭიკად მისობილი მეგობრებო თუ ვინმე ეს არიცის ხა ახსენა ემზარი ემზარი გახლავთ ბატონ იუზას ვაჟი ანუ ილია თოფურიას დედის ძმა ილიას ბიძა რომელიც 19 წლის ასაკში დაიღუპა, როდესაც სოხუმს იცავდა. და ასეთ გმირებზე დგას ჩვენი ისტორია და ასეთ გმირებზეა აი ესეთი ბიჭებით მოведით აქამდე. ეს კი ვაჩვენეთ რომ შემობზანდით თქვენ თავიდან, მაგრამ გეხვეწებით ეხა ეს ცოტა უფრო ისე მოგვიყევით რა, ცოტა უფრო გავშალოთ თემა, აი რა ხდება აქ ეხა ტერმინატორი რო ჩამოვიდა. რა შეიძლება ემზარის დავამატებ ცოტას. ვახტანგ გორგასლის ორდენითაა დაჯილდოებული. მამაცობისათვის ბრძოლის ველზე გადაარჩინა მეგობრები და თვითონ თავი დადო. ეს არნოლდ შვარცნეგერი, ეს 2014 წლის ის არის სურათი. დიახ. ორივე აქვს სანდრო და ილია. უკან არნოლდ შვარცნეგერი დგას. და ოქტაგონზე რო იყვნენ ეს ბავშვები, თურმე ახლა არნოლდ შვარცნეგერს როგორც მე გავიგე საუბრებიდან ძალიან უყვარს და აფასებს თავის მეუღლეს. ეს ქალბატონიც მეორე მხარეს ყოფილი ასე ბადეზე და ამის ბრძოლას რო უყურა ორივე ძმებისას რაღაც იგზნო შეშფოთება ამ თავის ქალის და თავის მეუღლის არნოლდმა და დაინახა და იშვიათად ხდება თურმე და ვაიმე რამდა გაინტერესოა მე მისულა და აი ეს ბიჭები მომყვანეო აქ იცმებიო და მე წავიდა იმათან საუბარი რომ შეთავაზეს როგორც მე ვიცი გადმოცემით ჩვენთან თუ წამოხვალთო, კაი ცხოვრება გექნებათო, შეგიქმნით ყველაფერი პირობებიო ამერიკა.
Beres gavi ki takım falan şey yok şöyle mi adam başlıyor mesela ama kuvvetsiz lot kadar sıkıntı lebis mi geba, kovda ara az obili yapınında garip dada tresuk ve mains Amerika çöveni ya koche da da uyparit kartel. Rahat kuvvunda da uyparit. Es isurati az ustad. Kargi moglet. Arnoş vasi. Moglet. Ahla tel sakartvelos. Უფრო მეტი სანერვიულო გვექნება და უფრო მეტი დადებითი ემოციას მოიტანს ეს ნერვიულობა ილიას ძმაც იწყებს ზუსტად მან ჩხუბს აი სადაც ილიამ კამარი მოიგო ხო და უფრო მეტი აზარტი გვექნება და კიდე უფრო მეტი საგულშემატკივრო სხვათა შორის იყო ორი კვირის წინ ორი კვირის წინ იქ იყო რაღაც საქმეებს და საუდის არაბეთში მე დიახ თურქეთში ილიას არ ქონდა დრო წავიდა ესპანეთში გააგზელა და ამან სიყვარული დაძლია სანდრო თავისი ქვეყნის და გადმოწონა აქეთ. აჰა. მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ იუზას მობძანებისთვის. მადლობა მინდა გადაუხადო ასეთი შვილიშვილისთვის, შვილიშვილებისთვის, ასეთი ოჯახისთვის. მადლობა თქვენ ბატონ ობოთა თქვენ გადაცემას. დრო გამონახეთ, მოხვედით. მართლა ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის და და მე შეგახსენებთ ახლა მაინც ვინც ახლა შემოგვიერთდით გეტყვით რომ აი ეს ბაბუა ილია თოფურიასი რომლის კადრებიც გავრცელდა და მთელმა საქართველომ მეორეჯერ ნახეთ და მეორეჯერ განვიცადეთ ყველაფერი ოჯახთან ერთად ეს ბედნიერება აი ეს ბაბუა იუზა კერესელიძე იყო ჩემი სტუმარი უნდესი მადლობა და ბოლოს ნამდვილად მინდა მიუსამძიმრო მთელ საქართველოს, მთელ ევროპას, მთელ მსოფლიოს, იმიტომ რომ ლეგენდამ, კიდევ ერთმა ლეგენდამ დაგვტოვა ლევან თედიაშვილმა. ადამიანმა, რომელმაც ერთი დიდი ტომი დაწერა საქართველოს ისტორიის, ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი ხალხი მიდის, მაგრამ რას ვიცავთ, ჩვენის დაგვრჩენია, რომ ყოველთვის გვახსოვდეს მისი სახელი, მისი გვარი და ყოველთვის უნდა ვამაყობდეთ იმით, რომ აი ლევან თედიაშვილის ნაირი ადამიანები საქართველოში იბადებოდნენ და დაიბადებიან მომავალში. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.